ዳዊት ካከበት ჩემ სურათებში თავადუცი რასაც ვაკეთებ. ხოლოდ გუმურს შეუძლია თიფიქრონ რომ ამერიკა ქრისტეფორე კოლუმბის აღმოჩენილია. ვინც ამერიკას წვევია თავად შეუძლია მიიწეროს პატივი მისი აღმოჩენის. ცალკე ინდივიდს ოდი უნდა მივაწეროთ აღმოჩენა, რადგან ახალი იმათ საუკუნოვან ძლებზე იქნება ვინც შრომობს. ადამიანის აზრის ყველა მიღწევა სხვა არ არის რა თუ არა შედეგები ბევრთა მუყაითი და მრავალსაუკუნოვანი შრომისა. კაცი მხოლოდ მუშაობისას შეიცნობს თავის თავს და აჩენს თავის სულს. ცხოვრების რიტმი კაცის ხელით შექმნილ საგნებშიც ნაურდება. ხო, ბრმებს შეუძლია თქვა, რომ ცხოვრების სულს დაეძებენ. მხატვრობა ხაზებითა და ფერებით გაცოცხლებული ზედაპირია. სულათი ორგანზომილებიანი სიბრტყეა ხაზებითა და ფერებით გაცოცხლებული. საგანთა ფორმას ხაზები გვაძლევენ, სინათლეს ფერები იძლევიან. ხაზებსა და ფერებს სხვადასხვანაირი კომბინაცია სხვადასხვა გაცოცხლებულ ზედაპირებს ქმნის. ყველაზე უკეთ გაცოცხლებული ზედაპირი ყველაზე უკეთეს შედეგს აღწევს. ხელოვნების ყველა მიღწევა ხაზებისა და ფერების კონსტრუქციის სხვადასხვაგვარი კონცეფციითაა განპირობებული. ხელოვნების ყველა მიღწევა უნდა მივიღოთ პრეისტორიული ხანიდან ჩვენს დღემდე. ყველანაირი ზედაპირის მოხატვა ანუ გაცოცხლება შეიძლება, მაგრამ სურათი გაცოცხლებული სიბრტყე. ხოლმე ბრტყელ ზედაპირზე თუ გაკეთდება. სურათს, როგორც საგანს, გარკვეული ადგილი უჭირავს ადამიანის ხელით ნაკეთებ ყველა სხვა საგანს შორის. სურათს ჩვენ წარმოსახვაში იმის ტოლი ადგილი უნდა მივაკუთვნოთ, რასაც ჩვენ ისე გვყოფს სხვა საგნებს ვაკუთვნოთ ხოლმე და არა უმეტესი. სურათი საგანია და მისი კონსტრუქცია ყველა სხვა საგნების აგებულების ანალოგიური უნდა იყოს. საგნის შინაარსი მის ზედაპირზე სრულდება, ასევე შინაარსი სურათისა მის კიდეებიდან უნდა მთავრდებოდეს. ფოტოგრაფია ეპიურია, ანთროპოდიური, ანატომური, ატლასი ბრტყელი ზედაპირის მქონე გაცოცხლებულ საგანთა რიგს განეკუთვნებიან. დღესდღეობით საკუთრივ სურათს ძალიან ცოტა ყურადღება ექცევა, თანაც სურათი რომ უნდა გაკეთებული უნდა იყოს ეს ავიწყდებათ. ჩვენ საუკუნეს ჯერ არ შეუქმნია დიდი ხელოვნება მხატვრობაში. ხელოვნებაში თითქმის იმდენივე მიმდინარეობა არსებობს ამდენიც ხელოვანი. თანამედროვე მიმდინარეობა მხატვრობაში თითქმის ყოველთვის მათი დამაარსებელი სახელითაა წარმოდგენილი ინდივიდუალიზმის ჰიპერტროფიული განვითარების გამო, რაც რომანტიკული იდეოლოგიის ნაყოფია. ჩვენ საუკუნეს ღრღნის რომანტიზმი. აუცილებელია სავსებით უარი ვთქვათ რომანტიკულ მეთოდზე ხელოვნებაში და იგი კლასიკური მეთოდით შევცვალოთ. მაშინ მხატვრობა როგორც ცხოვრების ნაწილი ძლავ ფაქტორად იქცევა და ყოველი გაკეთებული სურათი მაცოცხლებულ ძალას შეიძენს.